მოგესალმებით. Ძალიან ბევრი ერთგული მომხმარებლის თხოვნით მოხარულები ვართ გაცნობოთ, რომ წარმოგიდგენთ განახლებულ Facebook რუბრიკას ხშირად დასმული კითხვები. ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად გვისვამენ შეკითხვას ველოსიპედებთან დაკავშირებით. Შეგახსენებთ, რომ მათი შეძენა შეგიძლიათ H სექტორში, კერძოდ რიგი H1 მაღაზია ნომერი 2. Თქვენ ამ მაღაზიაში ველოსიპედების საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი დაგხვდებათ. Ჩვენი რუბრიკის მიხედვით კი ყველაზე პოპულარული მოდელი სწორედ ეს გახლავთ, რომლის ფასი 150 ლარიდან იწყება. Ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს ბავშვებში სკუტერები და პინბორდები, რომელთა შესახებ მშობლები საკმაოდ ხშირად წერენ. Მათ შეძენას თქვენ G სექტორში შეძლებთ რიგი G4 მაღაზია ნომერი 25. Აქტუალური იყო შეკითხვა ასეთი ტიპის სკამებთან დაკავშირებით. უნდა გითხრათ, რომ მათი შეძენა H სექტორში შეგიძლიათ რიგი H1 მაღაზია ნომერი 3. ამ სკამების ფასი სულ რაღაც 40 ლარია. თქვენ მიერ ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი ბავშვის გარე საქანელები იყო. H სექტორში მათი საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი დაგხვდებათ ფერის, ფასისა და ფორმის მიხედვით. მსგავსი ტიპის კონსტრუქციული საქანელის შეძენას თქვენ 250 ლარად შეძლებთ. ასეთი საქანელები სულ რაღაც 30 ლარი ღირს, ხოლო მსგავს თქვენ 75 ლარად შეიძენ. ჩვენს მომხმარებლებს აინტერესებდათ, შესაძლებელია თუ არა ლილომოლში გარე საქანელების შეძენა, რომელიც განკუთვნილია მოზრდილებისთვის. რა თქმა უნდა, შესაძლებელია და ჩვენ მსგავსი ტიპის ხის საქანელას გთავაზობთ, რომლის შესაძენად H სექტორს უნდა ესტუმროთ რიგი H1 მაღაზია ნომერი 29. ასეთი სტანდარტული საქანელების შეძენასაც რა თქმა უნდა შეძლებთ რიგი H1 მაღაზია ნომერი 76. ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტის ბუდე საქანელების შეძენასაც რა თქმა უნდა შეძლებთ ლილომოლში. თქვენ უნდა მობრძანდეთ H სექტორში რიგი H1 მაღაზია ნომერი 78. ისეთვის ბოლო, ყველაზე ხშირად დასმული შეკითხვა დაკავშირებული იყო ბავშვის პუფებთან. Როგორც ხედავთ, ამ მაღაზიაში საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანია და ეს მაღაზია მდებარეობს H სექტორში, რიგი H1 ნომერი 47. Გარდა იმისა, რომ ჩვენი რუბრიკის მეშვეობით თქვენ იმარტივებთ შოპინგს ლილომოლში, ლილომოლის მობილური აპლიკაციის მეშვეობით ეს პროცესი კიდევ უფრო გამარტივდა. გადმოწერეთ ის თქვენს Android-ებსა და iOS-ებში და უფრო სწრაფად იშოპინგეთ ლილომოლში. მე მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით და წარმატებულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ.